Индури компания Continental Energy ухлоет мамалчи худон хесис мчанобло бастаит скрепсами. Шесакеп трас премьер-министр Маника Гилаур мам тауро бисхтом мазеганат схада Гилаурис ганмарте бит худон хесис инат самшанобло самушаоби. Миндинарец лис запкуши холо самшанобло процесси мамалчал стаит скреба. Снобилером худон хеси арис эксессор моздат мегаватиани проекти да джамши инвестиция миллиард америкул доллар шиатгенс. Премьер-министр махал проект коммерциулад момге биенде техникурат шесацлабели утода. Энергетикис министрис Александр Хетагурист кмит, худон хесис мшанеблобис дасрулебис шемдек ქვეყანაში электроэнергиис წარმოება 20%-ით გაიზრდება, რაც საქართველოდან электроэнергиის экспортსაც გაზრდის. Ჩვენ დაახლოებით წელიწადნახევრის წინ დავდეთ ხელშეკრულება ინდურ კომპანიასთან, Continental Energy-სთან, იმის შესახებ, რომ ეს კომპანია გააკეთებდა ტექნიკურ-ეკონომიკურ შესწავლას ხუდონ ჰესის მშენებლობასთან დაკავშირებით. Თუ რამდენად შესაძლებელია ხუდონის მშენებლობა, რამდენად კომერციულად მომგებიანი შეიძლება იყოს ხუდონის მშენებლობა დღევანდელ ეკონომიკურ პირობებში. Ეს შესწავლა დასრულდა, ამ შესწავლამ დაადასტურა, რომ ხუდონის მშენებლობა არის მომგებიანი. Миси მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ დიდი ინვესტიციები იქნება განხორციელებული და საკმაოდ რთული იქნება მისი მშენებლობა, მიუხედავად ამისა, ტექნიკურადაც შესაძლებელია მისი მშენებლობის განხორციელება და ეკონომიკურადაც მისაღებია დღევანდელი ბაზრის კონექტივის გათვალისწინებით. Შემდება 650 მეგავატიანი სადგური, ანუ მშენებლობი წინასწარი მოსამზადებელი სამუშაოები უკვე დაიწყება წელს და შესაძლებლობა იქნება უკვე მომავალი წლიდან ფართო მასშტაბიანი სამუშაოების დაწყება ამ მშენებლობასთან დაკავშირებით, მომავალი წლის მეორე ნახევარში სავარაუდოდ. Ამავდროულად კომპანია მაიღო ვალდებულება, რომ მშენებლობის ხელშეკრულების გაფორმებიდან 90 დღის განმავლობაში მოახდინოს სახელმწიფო ბიუჯეტში ამ პროექტის მინიჭებისთვის 2 მილიონი ამერიკული დოლარის გადახდა და დაიწყოს მშენებლობა და დაამთავროს ის სადგური მშენებლობის ნებართვის გაცემიდან 6 წელიწადში.